დანარჩენი ბავშვები შემოგვიერთებიან მოგვიანებით და გთხოვეს, რომ ვიდეო რეკორდინგი გავაკეთოთ ამ ჩანაწერის. Მოდით ახლა ჩვენ რამდენიმე სიტყვით გეტყვით, უკაცრავად, რომ ვიმეორებ ამ ყველაფერს. უკვე დაწყებული ქონდა ახალი მასალის ახსნა, მაგრამ შემოგვიერთნენ ახალი ბავშვები და ამიტომ თავიდან გავიმეორებ, რომ ფაქტიურად დღეს გვაქვს ამ სემესტრის, მეორე სემესტრის ბოლო ლექცია და ჩვენ დღეს ვხსნით კონტრაქტების მენეჯმენტს. კონტრაქტების მენეჯმენტი არის ბოლო თავი და შესაბამისად აი 13 თავი, რაც ჩვენ ახსენით, მოიცავს ორგანიზაციულ დიზაინს, პროექტების მიზნების და მისიის განსაზღვრას, ფინანსურ მენეჯმენტს, მარკეტინგს, რისკების მენეჯმენტს, ორგანიზაციულ დიზაინს, ხო? აი ეს ყველაფერი, რაც ჩვენ ვისწავლეთ, აუცილებელია, რომ თქვენს ფინალურ პრეზენტაციაში ჩანდეს, რომ მიიღოთ მაღალი ქულები მაისში. მთელი მაისის თვე ჩვენ მუშაობთ უკვე ფინალურ პროექტებზე. ფაქტიურად ახალ მასალას დღეს მოურჩებით. ამიტომ ძალიან გთხოვთ, მე მექნება თქვენთან თხოვნა, რომ შეხვიდეთ YouTube-ზე, დარეგისტრირდეთ, ვისაც არ გაქვთ აკაუნთი, გახსენით YouTube-ზე თქვენი აკაუნთი, მოძებნეთ ნინო უგულავა და ჩემს მიუთითეთ subscribe, ანუ გამოიწერეთ ჩემი აკაუნთი და ჩემს აკაუნთზე დევს ვიდეოები. წინა წლების გამარჯვებული პრეზენტაციები, აი საუკეთესო პრეზენტაციები, ვინც მიიღო 60 ქულა, მაგალითად ელენე ნიკურაძე, თამთა ხუციანიძე, მარიამი ბეგაშვილი და ქეთი გიგინეიშვილი, ვეკუას მოსწავლეები, რომლებსაც აქვთ მაქსიმალური ქულები და ძალიან მაღალი შეფასება მენეჯმენტში და მიიღეს, ასე თქვა, სერტიფიკატი და დიპლომი საერთაშორისო დონის. ამიტომ თქვენც თუ გინდათ, რომ მაისში მიიღოთ მაღალი ქულა და თქვენი პრეზენტაცია იყოს უფრო სრულყოფილი, უფრო დახვეწილი, უფრო პროფესიონალური, ჯერ მოისმინეთ წინა წლების პრეზენტაციები და შემდეგ ზუსტად ამ სქემით თქვენი იდეა გადმოგვეცით, გააკეთეთ პრეზენტაცია მაისის თვეში. კარგით, იმედია, რომ თქვენ ამას გაითვალისწინებთ და აუცილებლად თუ რამე კითხვები გექნებათ ნებისმიერ დროს Teams-ის საშუალებით მომართეთ და შემდეგ მომაწოდეთ დრაფტი და ეს დრაფტი იქნება, ასე ვთქვათ, შესწორებული ჩემს მიერ. ოღონდ არ დაგავიწყდეთ, რამდენიმე დრაფტი უკვე მომაწოდეს გიორგი ბენდიანიშვილმა, ლადო ქარცივაძემ, ელენე შუბითიძემ. მაგრამ როდესაც თქვენ მე დრაფტს მაწოდებთ, აუცილებლად რედაქტირების ფუნქცია უნდა იყოს გახსნილი. მე უნდა შემეძლოს შესწორება თქვენი პრეზენტაციის წინააღმდეგ შემთხვევაში გეტყვით რა გამოდის. მე ნახულობ პრეზენტაციის, მაგრამ ვერაფერს ვერ ვასწორებ და მაშინ რა აზრი აქვს დრაფტის მოწოდებას, ხო? დრაფტი პრეზენტაციამდე უნდა მომაწოდოთ, ოღონდ შესწორებების შენიშვნებისა და შესწორებების შესაძლებლობა მომეცით, რომ ეს პრეზენტაცია იყოს, ასე ვთქვათ, სტანდარტებთან მიახლოებული და შესაბამისობაში. დღეს ვქნით, ესე იგი, ბოლო თავს, რაც არის პროექტების, კონტრაქტების მენეჯმენტი. მოდით ახლა გავხსნათ ეს მასალა. და ნახოთ ჩვენი პრეზენტაცია. Თუ ჩანს ახლა ეკრანზე პრეზენტაცია. დიახმას ჩანს. კარგით, ორი სიტყვით გეტყვით, ახლა ელისაბედი შემოგვიერთდა. კონტრაქტების მენეჯმენტი მოიცავს კონტრაქტის სახეობებს, შესყიდვებს, კონტრაქტის ფორმირებას, მართვას და საკონტრაქტო ურთიერთობებს, ანუ negotiation. ეს ტერმინები დავიმახსოვროთ და მაქსიმალურად გამოიყენეთ თქვენს პრეზენტაციაში, ხო? ანუ კონტრაქტების მენეჯმენტი არის როგორც მეცნიერება და ხელოვნება, რაც მოიცავს ნებისმიერი საქმიანობის ურთიერთობის მართვას დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის, მასალის მომწოდებელსა და ნედლეულის მომწოდებელსა და მომხმარებელს შორის, გამყიდველსა და მყიდველებს შორის. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი საქმიანი ურთიერთობა იწყება კონტრაქტის პირობების შეთანხმებით და შემდეგ კონტრაქტის გაფორმებით. რაც შეეხება კონტრაქტის მხარეებს, კონტრაქტებს ყავს მინიმუმ 3 მხარე, როგორიც არის მყიდველი, გამყიდველი და საზოგადოება. მყიდველი არის ის, ვინც ყიდულობს
პროდუქტს ან მომსახურებას, გამყიდველი არის ის, ვინც ყიდის საკუთარ პროდუქტს ან მომსახურებას და საზოგადოება ვართ ჩვენ ყველა, ვინც ამ ეკონომიკური ურთიერთობით უნდა მივიღოთ გარკვეული ეკონომიკური სარგებელი, ხო, მოგება. შესაბამისად, ეს ყველაფერი უნდა მოხდეს ურთიერთ შეთანხმების საფუძველზე. კონტრაქტის მენეჯმენტის პროცესი მოიცავს გაყიდვებამდე აქტივობებს, პოტენციური მომხმარებლების გამოვლენის პროცესს, გარემოსა და რისკების შეფასებას და სატენდერო პირობების შეთავაზებას. Რაც შეეხება კონტრაქტების მენეჯმენტს, ეს არის კონტრაქტის ფორმირება, რაც მოიცავს პროექტის პირობების, თვისებებისა და კონდიციის შეფასებას, შეთანხმების მიღწევის პროცესს, ხო? კონტრაქტის მართვა ხდება მონაწილეთა მიერ კონტრაქტის პირობების და მოთხოვნების დაკმაყოფილებით. ამ ყველაფრის შემდეგ ხდება კონტრაქტების გაფორმება. თქვენ ახლა ეკრანზე გაქვთ სქემა. Და ამ სქემაში ჩანს რა პროცესებს მოიცავს კონტრაქტების მენეჯმენტი. მოიცავს კონტრაქტის მოთხოვნას, ანუ contract request, განახლებას კონტრაქტის, ანუ მოთხოვნიდან გამომდინარე. Რა თქმა უნდა, კონტრაქტი უნდა იყოს ორივე მხარისთვის და სამივე მხარისთვის მონგებიანი, ამიტომ როცა ყველა შეიტანს კონტრაქტში საკუთარ კორექტირებებს და ცვლილებებს, უნდა იყოს გათვალისწინებული და განახლებული კონტრაქტი. Negotiation არის მოლაპარაკება ქართულად და negotiation არის მთელი მეცნიერება, რომელიც ისწავლება ბიზნეს სკოლაში, როგორც ცალკე საგანი. Აი, როგორც თქვენ სწავლობთ ფიზიკა, მათემატიკა, ქართული, ბიოლოგია, ინგლისური და ასე შემდეგ, ასევე ისწავლება ბიზნეს სკოლებში negotiation. Იმიტომ რომ დღევანდელი საქმიანი ბიზნეს ურთიერთობები და კომუნიკაცია არის უკვე მეცნიერების დონეზე. შესაბამისად, negotiation-ის დროს ნებისმიერ დეტალს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხო? ამას ჩვენ ცალკე ვისწავლით. Შემდეგ approval, ანუ გამართლება. ყველა მხარემ უნდა დაადასტუროს, რომ თანახმა კონტრაქტით გათვალისწინებული მოვალეობების შესრულებაზე. Შემდეგ ხდება execution, ანუ შესრულება კონტრაქტით გათვალისწინებული ვალდებულებების. Obligation management არის ვალდებულებები, რომელიც კონტრაქტში მონაწილე მხარეებმა იკისრეს საკუთარ თავზე, ხო? Და ვალდებულებების მართვა, კონტრაქტის დასრულება, აუდიტი და რეპორტინგი, ხო? აუდიტი და რეპორტინგი მოიცავს იმას, თუ რამდენად სრულად და რამდენად სრულყოფილად შეასრულეს კონტრაქტის მონაწილე მხარეებმა საკუთარი ვალდებულებები. Და რაც უფრო კარგად და სრულად ასრულებს კონტრაქტის მონაწილე მხარე საკუთარ ვალდებულებებს, მისი ავტორიტეტი, იმიჯი, რეპუტაცია იზრდება და შესაბამისად უფრო მეტ კონტრაქტებს უფორმებენ და უფრო სასურველია საქმიანი ურთიერთობა იმ ადამიანთან, რომელიც ყოველთვის პირნათლად, კეთილსინდისიერად ასრულებს საკუთარ მოვალეობებს. შესაბამისად, შესყიდვები ნიშნავს ორი მხარის მიერ პროდუქტების ან სერვისების შესყიდვას კონკრეტულ მარკეტინგულ სეგმენტზე. Ორი შესყიდვების სტრატეგია არსებობს: კორპორატიული შესყიდვების სტრატეგია და ინდივიდუალური შესყიდვების სტრატეგია. კორპორატიული შესყიდვების სტრატეგიას მოიცავს პროდუქტების ან მომსახურების შეძენას კორპორაციისთვის, ანუ ბიზნესისთვის, ხო? ხოლო ინდივიდუალური შესყიდვების სტრატეგია ნიშნავს, როდესაც ინდივიდუალურად ყიდულობთ იგივე პროდუქტს ან მომსახურებას. Მაგალითად, თუ მე ვიყიდე თაბახის ფურცელი, ან მაგალითად პრინტერი, ან ვიყიდე საკანცელარიო ნივთები ბიზნესისთვის, ანუ ჩემი კომპანიისთვის, ესენი არის ბიზნეს პროდუქტი და მოიაზრება როგორც კორპორატიული შესყიდვების სტრატეგია. მაგრამ თუ მე ჩემი სახლისთვის ვიყიდე ფურცლები, პრინტერები, კომპიუტერები, ხო, ეს ყველაფერი არის უკვე ინდივიდუალური ასე ვთქვათ, პროდუქტი და განსხვავება არსებობს ინდივიდუალურ პროდუქტსა და ბიზნეს პროდუქტს შორის. დავნახოთ კარგად. შესყიდვები მოიცავს შემდეგი მიზნების შერჩევას: პროდუქტების ან მომსახურების ერთი წყაროდან შესყიდვას, პროდუქტების ან მომსახურების სხვადასხვა წყაროდან შესყიდვას, მცირე პორციებად შესყიდვას ან საერთოდაც არ შესყიდვას. Თუ თქვენ ყველა პროდუქტს და ყველა მომსახურებას ერთი წყაროდან შეისყიდით, ამას ქვია ცენტრალიზებული შესყიდვები, ხო? ანუ ცენტრალიზებული გაქვთ, გამოჩენებული გაქვთ ერთი კომპანია, ერთი მომხმარებელი, ერთი
ასე ვთქვათ, მომწოდებელი და ყველაფერს ყიდულობთ მისგან. Შეიძლება მოახდინოთ დეცენტრალიზაცია, ანუ დიფერენციაცია და სხვადასხვა წყაროდან შეიძინოთ და კონტრაქტები ყოველთვის გაუფორმოთ იმ კომპანიებს, თუნდაც პატარ-პატარა კომპანიებს, რომლებმაც შეიძლება უფრო ხარისხიანი მომსახურება შემოგთავაზონ და უფრო იაფად. Შეიძლება მომსახურების და სერვისების შეძენა შესყიდვა მცირე პორციებად ან დიდ პორციებად, ხო? Მაგალითად, შეგიძლიათ იყიდოთ სასწავლო რვეულები ცალობრივ, ან შეგიძლია იყიდოთ მთელი წლის განმავლობაში, რო გეყოთ რამდენიმე ასეული რვეული. აქედან გამომდინარე პორციების მიხედვით ხდება, ანუ რამდენი რაოდენობით შეისყიდით პროდუქტს ან მომსახურებას, ხო? მაგალითად, თქვენ როგორც სახლისთვის ყიდულობთ როუს, მთელი წლისთვის ყიდულობთ სექტემბერში, თუ ყიდულობთ ყოველთვე თვე ცოტა-ცოტა რვეულებს, როგორ ყიდულობთ, აბა მითხარით. ამას მე პირადად როცა განვითარდება მაშინ ყიდულობ. აჰა. იმიტომ ზუსტად არ ვიცი რა რაოდენობის დამჭირდება იმ წელს და მე მაინც ისე ცალ-ცალკე დამჭირდება ყიდვა. ამიტომ აი მაგალითად, ჩემშულს ზოგჯერ ღამის 12 საათზე ახსენდება ხოლმე, რომ რვეული დაუმთავრდა და სასწრაფოდ დედიკო მომიტანა რვეული და საიდან და მომიტანა ხოლმე ღამის 12 საათზე, არ ვიცი და ამიტომ მე მაინც გირჩევთ ხოლმე, რომ ცოტა ბევრი იყიდოთ, რასაც ყიდულობ, იმიტომ რომ გქონდეთ გარკვეული მარაგი. რა შეიძლება? ეგრე მარაგი გვაქვს ხოლმე. ესე არის დროს არც არ მინახავს, აი შეფუთვებში რო ყოფილიყო და რაღაც შესაბამისად უფრო ნაკლები ფაზი რო ღირდეს ესე ერთიანად შეკვრაში. აჰა. ხო, შეიძლება არის გარკვეული პროდუქტები, რომლებსაც რაც უფრო ბევრს ყიდულობ, უფრო იაფია და თუ ცოტას ყიდულობ და ცალობით ყიდულობ, უფრო ძვირია. ესეც არის, გეკნებათ მაგის ეგეთი გამოცდილებაც. და არ შესყიდვა ნიშნავს, როდესაც თქვენი კონტრაქტორი გთავაზობთ ძალიან არახელსაყრელ პირობებს, ხო? მაგალითად, გთავაზობთ ძალიან ძვირფასად მომსახურებას, თქვენ შეგიძლიათ უარი თქვათ ეგეთ მომსახურებაზე. კონტრაქტების გაფორმება ხდება ორ გარემოში, მიკროგარემოში და მაკროგარემოში. მაკროგარემო მოიცავს ბაზრებს, ფულის ღირებულებას, ინფლაციას, კრიზისებს, უმუშევრობას. ანუ მაკროგარემო არის მთლიანად ესეთი ეკონომიკა, არსებობს ორი: მიკროეკონომიკა, მაკროეკონომიკა. ანუ შესაბამისად, მაკროგარემო მოიცავს უფრო სხვილ პროცესებს, როგორიც არის ბაზრები, ბაზრის წილები, ბაზრის კონკურენცია, ღირებულება ფულის, ანუ interest rate, ინფლაცია, უმუშევრობა, რეცესია და ფინანსური კრიზისები, ეგ არის მაკროგარემო, ხოლო მიკროგარემო მოიცავს მცირე და საშუალო ბიზნეს, მცირე და საშუალო ბიზნესის პროექტებს, წესებს, პროცედურებს, რაც დაკავშირებულია მცირე ბიზნესის მართვასთან. აქედან გამომდინარე, გააჩნია რომელ გარემოში ხორციელდება შესყიდვები. შესყიდვების პროცესი მოიცავს პროექტის მოთხოვნის განსაზღვრას, ანუ request for proposal, შესყიდვების პირობების განსაზღვრას, ანუ რა პირობებით შევისყიდი მე ამა თუ იმ მომსახურებას, სამუშაო სტრუქტურის შექმნას, გაყიდვების ანალიზს, სამუშაო გრაფიკის შექმნას, ფასების შეფასებას და ეს ფასები უნდა იყოს აუცილებლად კონკურენტუნარიანი. უნდა გვახსოვდეს, რომ რაც უფრო კონკურენტუნარიან ფასებს შევთავაზებთ მოხმარებელს, უფრო მეტ და უფრო კაიხარისხის პროდუქციას იყიდის და უფრო დიდხანს ხანგრძლივი გრძელვადიანი თანამშრომლობა გექნებათ იმ პარტნიორთან, რომელსაც უფრო მაღალი ხარისხის მომსახურებას და პროდუქციას თავაზობთ და უფრო იაფად. რა თქმა უნდა, სასიცოცხლო ციკლის შესაბამისად. პროცესი თვითონ შესყიდვების მოიცავს მყიდველების შერჩევას, წყაროს შერჩევის კრიტერიუმებს, პროექტის და შესყიდვების რისკების შესწავლას, შესყიდვების სიის შექმნას და შესყიდვების პროცესის დამტკიცებას. ხო, მოგეხსენებათ, რომ ნებისმიერი ეკონომიკური აქტივობა დაკავშირებულია რისკებთან და თუ თქვენ აფორმებთ კონტრაქტს არასანდო, არასაიმედო კონტრაქტორთან, არის ძალიან დიდი რისკი, რომ მან დროულად და ხარისხიანად ვერ მოგაწოდოთ საკუთარი მომსახურება და დაზარალდეს, ასე ვთქვათ, მომხმარებელი.
ამისთვის ჩვენ ვიცით, რომ არსებობს პროექტის სამუშაო უწყისები, რაც არის მაგალითად statement of objectives, სამუშაო მიზნების უწყისი, რომელიც აღწერს პროექტის მიზნებს, რა მიზნები აქვს კონკრეტულ პროექტს, statement of work, ანუ სამუშაო უწყისი, რომელიც სამუშაოს მიზნებს, რესურსებს და კონტრაქტის სპეციფიკურ დეტალებს ასახავს და work breakdown structure. ჩვენ ვიცით, რომ work breakdown structure მოიცავს სამუშაოს შესრულების ეტაპებს, graphics, თითოეულ ეტაპზე გაწეულ ხარჯებს, კონფიგურაციის მენეჯმენტს, დაფინანსებას, ანუ ფონდებს და პროდუქციის ხარისხის პარამეტრებს, ანუ სპეციფიკაციას. რა ფერის, როგორი ხარისხის, როგორი ფაქტურის, როგორი ფუნქციონალური დანიშნულების პროდუქციას ყიდულობთ, ხო? სპეციფიკაციები აუცილებლად უნდა იყოს მითითებული კონტრაქტში. ან წერილობით, ან რიცხობრივად, ან გრაფიკულად, ხო? დიზაინის სპეციფიკაციები არსებობს, ხარისხობრივი სპეციფიკაციები არსებობს და ფუნქციონალური მახასიათებლები არსებობს. მოდით დავიწყოთ ფუნქციონალურიდან. მაგალითად, თუ თქვენ თქვენი ოფისისთვის გინდათ შეიძინოთ მაგიდა და სკამი. ფუნქციონალური მახასიათებლები არის ასეთი: მაგიდა და სკამი ზოგადად, ხო? შეიძლება იყოს როგორც საკონფერენციო მაგიდა, ასევე შეიძლება იყოს კაბინეტის მაგიდა, კომპიუტერის მაგიდა, სასადილო მაგიდა, სტუმრებისთვის მაგალითად ალეფურშეტისთვის მისაღები მაგიდა და სკამები, ხო? შესაბამისად, ეს ფუნქციონალური მხარე რისთვის ყიდულობ ამა თუ იმ პროდუქტს? აუცილებლად კარგად უნდა იყოს განსაზღვრული, ხო? ფუნქციონალურ მახასიათებლებში კონტრაქტში პროდუქტის გამყიდველი აღწერს პროდუქტის გამოყენების ფუნქციონალურ მხარეს კონკურენციის სტიმულირების მიზნით. რაც შეეხება ხარისხობრივ მახასიათებლებს, ხარისხობრივ სპეციფიკაციებში უნდა დაზუსტდეს პროდუქტის ხარისხობრივი მახასიათებელი, როგორიც არის მასალა, ფაქტურა, ფორმა. მაგალითად, თქვენ გინდათ რკინის მაგიდა, შუშით თუ თქვენ გინდათ ხის მაგიდა, თუ MDF-ის ან დიქტის მაგიდა, ხო? როგორი მაგიდა გინდათ, როგორი ფაქტურის და როგორი ფორმის? ოთხკუთხედი მაგიდა, მრგვალი მაგიდა, ოვალური მაგიდა. ანუ ეს ხარისხობრივი მახასიათებლები აუცილებლად უნდა იყოს კონტრაქტში გათვალისწინებული. დიზაინის სპეციფიკაციები. დიზაინი ასახავს სიგრძე, სიგანე, სიმაღლე, წონა, ფერი, ანუ პროდუქტის დეტალები, პროდუქტის ფიზიკური მახასიათებლები, ხო? და შესაბამისად ფიზიკური მახასიათებლები ძალიან კონკრეტულად უნდა იყოს მითითებული კონტრაქტში, თუ გინდათ რომ თქვენ მიიღოთ ზუსტად ის პროდუქცია, რაც გჭირდებათ და არა ის, რაც მაგალითად აქვს ვიღაცა მომწოდებელს, ხო? აქედან გამომდინარე, დიზაინი, ხარისხი და ფუნქციონალური მხარე უნდა გავითვალისწინოთ ყოველთვის სპეციფიკაციებში. შესყიდვების ანალიზი მოიცავს შემდეგ ფაქტორებს: ეკონომიკური ღირებულება, ადვილი ინტეგრაცია ოპერირების დროს, პირდაპირი კონტროლი, დიზაინის კონფიდენციალურობა, არამყარი პარტნიორების უარყოფა და სამუშაო ძალის სტაბილურობა. რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ არამყარი პარტნიორები, რომლებმაც მაგალითად წინა წლებში თქვენ შესაბამისი მომსახურება ვერ გაგიწიეს, აუცილებლად იყვნენ უარყოფილი. იმიტომ რომ თუ თქვენ დაეყრდნობით ისეთ პარტნიორებს, რომლებმაც რამდენჯერმე უკაცრავად ესეთ ტერმინს ვიხმარდა, გადაგაგდეს, მოგატყუეს, დაკპირდნენ და არ შეასრულეს საკუთარი მოვალეობები, ისევ მოტყუებული აღმოჩნდებით. ამიტომ ყოველთვის უნდა ვისწავლოთ ურთიერთობებიდან გამომდინარე და ისეთ სანდო კომპანიებთან დავამყაროთ ურთიერთობა, რომლებიც ნამდვილად ფინანსურად ასრულებენ საკუთარ მოვალეობებს. რაც შეეხება შესყიდვების ანალიზი. შესყიდვების ანალიზი მოიცავს რისკების მენეჯმენტს, ურთიერთობების, ანუ relationship management, monitoring's performance-ის, ანუ performance monitoring ნიშნავს, როგორ მიმდინარეობს კონტრაქტით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულება. Record keeping. Record keeping ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა შევინახოთ ის, ასე ვთქვათ, რეკორდები და ის შესრულებული სამუშაოს ანგარიშები, იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს საშუალება, რომ შევადაროთ დაგეგმილი კონტრაქტით გათვალისწინებული მომსახურება და შესრულებული მომსახურება და კონტრაქტის მართვა. ეს ანალიზი მოიცავს მომწოდებლების შერჩევას, ნედლეულისა და მასალის
მრავალფეროვანი წყაროების შენარჩუნებას, მცირე რაოდენობების შერჩევას, შესრულების მონიტორინგს და არაპირდაპირ კონტროლს. არაპირდაპირი კონტროლი ნიშნავს, რომ თქვენ პირდაპირადად კი არას ახორციელებთ, მაგალითად, კონტრაქტით გათვალისწინებული მოვალეობების შესრულებას, შესრულების კონტროლს, არამედ მაგალითად ქირაობთ ექსპერტებს, outsourcing-ს აკეთებთ, ქირაობთ მაგალითად აუდიტის კომპანიას, რომელიც აკონტროლებს კონტრაქტით გათვალისწინებულ ვადებში პერიოდში, ვინ როგორ ასრულებს საკუთარ მოვალეობებს. რაც შეეხება შესყიდვების პროცესი. Процесы მოიცავს სპეციფიკაციის შერჩევას, ცრავად წყაროების დამტკიცებას, წყაროების გამოცდილების შეფასებას, ჯგუფურ და პარტნიორულ შეთანხმებას და შეთანხმების პაკეტის ფორმირებას. Თვითონ მოლაპარაკების ეტაპები. Პირველი ეტაპი არის request for information, ინფორმაციის მოთხოვნა, request for quotation, რაოდენობის მოთხოვნა, ანუ ეს პროდუქტი რა რაოდენობით გინდათ, request for proposal, საკონტრაქტო დოკუმენტების მოთხოვნა. Proposal არის დოკუმენტი კონტრაქტის, ასე ვთქვათ, გაფორმებამდე. Invitation for bids, ანუ მონაწილეთა მოწვევა კონკურსში და ტენდერში მონაწილეობისთვის. როდესაც თქვენ აქვეყნებთ ინტერნეტით სპეციალურ საიტებზე, არის სპეციალური პორტალები, სადაც ხდება სატენდერო დოკუმენტაციის გამოქვეყნება, იქ აუცილებლად პროპოზალში უნდა იყოს კონკრეტულად მითითებული მომსახურების დასაწყისი, დასასრული, მომსახურების პირობები, მომსახურების რაოდენობა, სპეციფიკაციები მოთხოვნილი პროდუქტის და მოთხოვნილი მომსახურების. Და აგრეთვე პროდუქტის სხვადასხვა რაოდენობაზე განსხვავებული ფასები. ეს ნიშნავს, რომ კომპანიის მაგალითად ისტორიული გამოცდილება ძალიან ბევრს განაპირობებს, ხო? მაგალითად, როგორი ისტორია აქვს მენეჯმენტს, როგორი ხარისხი, მოწყობილობები, სუბკონტრაქტების მენეჯმენტი, რისკები და ხარჯების ანაზღაურება, ხო? ნებისმიერი ტენდერი დაკავშირებულია ხარჯებთან. აქედან გამომდინარე, ეს ხარჯები უნდა იყოს გათვალისწინებული და უნდა იყოს სხვადასხვა რაოდენობაზე სხვადასხვა ფასები. მაგალითად, თქვენ თუ ყიდულობთ 100 მაგიდას და სკამს, შეიძლება იყოს უფრო ძვირი ფასი, ხოლო თუ ყიდულობთ 1000 მაგიდას და 1000 სკამს, მაშინ რა თქმა უნდა იყოს მაგალითად სასკოლო მაგიდას, ხო? უნდა იყოს უფრო იაფი, იმიტომ რომ თქვენ უფრო ბევრი შეღავათები გაქვთ მასალაზეც და მუშა ძალასეც. ტენდერის პირობების შეფასება მოიცავს მოთხოვნების შეფასებას, ღირებულების განსაზღვრას, ტექნოლოგიურ უპირატესობებს, მენეჯმენტის სიძლიერეს, კონტრაქტის ძველგამოცდილებას, მხარეების ფინანსურ სიძლიერეს, ინტელექტუალურ საკუთრებას და ინტელექტუალური საკუთრების დაცვას. ანუ თქვენ არ შეგიძლიათ მისაკუთროთ სხვის მიერ შექმნილი ბრენდი, ლოგო, სლოგანი, რაღაც ინტელექტუალური ნოუ-ჰაუ. ყველა კომპანიას უნდა ქონდეს თავისი ნოუ-ჰაუ. ანუ როგორ ვაკეთებ მე ჩემ ბიზნესს, ხო? მაგალითად, ჩვენი საკონსალტინგო კომპანია ალტერ ჯგუფის შემთხვევაში, ეს ნოუ-ჰაუ, ბრენდი, სავაჭრო ნიშანი და ასე ვთქვათ, ეს ინტელექტუალური საკუთრება ყალიბდებოდა 15 თუ 16 წლის განმავლობაში, უკვე 16 წლის არის კომპანია და აი ამ წლების განმავლობაში ჩვენს მიერ განხორციელებული პროექტებიდან, მრავალფეროვანი პროექტებიდან, როგორც სახელმწიფო სტრუქტურებთან, ასევე კერძო ბიზნესთან, ურთიერთობის გამოცდილებიდან გამომდინარე დაგროვდა უამრავი დოკუმენტაცია პროექტებზე, ცოდნაზე, გამოცდილებაზე და ეს არის ჩვენი კომპანიის საკუთრება. ასევე უნდა ქონდეს ყველა კომპანიას, თუნდაც დამწყებს, თუნდაც სტარტაპს, საკუთარი, ასე ვთქვათ, ინტელექტუალური საკუთრება, საკუთარი ბრენდი და კანონით ისჯება ინტელექტუალური საკუთრების მითვისება
და არის ძალიან დიდი ჯარიმები, როცა შენ ცდილობ რო სხვის საკუთრება მიისაკუთრო და შენ მიიღო ფინანსური მოგება. პროდუქტის და მომსახურების ხარისხიანობა. რა თქმა უნდა, ყველა სურს რო თავის პროდუქტზე ქონდეს ძალიან მაღალი ფასი, მაგრამ თუ პროდუქტის და მომსახურების ხარისხი არ შეესაბამება ფასს, მაშინ ძალიან წაგებული რჩება ის კომპანია, რომელიც ყიდულობს თქვენს მომსახურებას, ხო? აქედან გამომდინარე, ხარისხი პროდუქტის და მომსახურების უნდა იყოს ფასის შესაბამისი. რაც შეეხება კონტრაქტის თაობაზე მოლაპარაკებას. მოლაპარაკება მოიცავს მოლაპარაკების მიზანს, ხო? Negotiation იწყება რითი, რომ თქვენ მოლაპარაკებაზე მიდიხართ უკვე ჩამოყალიბებული იმით, თუ რა მიზანი გაქვთ. Რა არის თქვენი მინიმალური მოთხოვნა და რა არის თქვენი მაქსიმალური მოთხოვნა. მაგალითად, მე მინდა კონტრაქტი გავაფორმო 6 თვით, მინიმუმ, მაქსიმუმ 1 წლით. მე მინდა რომ თანამშრომელს ხელფასი გადავხადო მინიმუმ 500 ლარი, მაქსიმუმ 1000 ლარი, ხო? მე მინდა რომ მაგალითად თანამშრომელმა იმუშაოს 10-დან 6-მდე, ან მე მინდა რომ იმუშაოს შაბათსაც, შაბათობითაც, ხო? ან თქვენ ყველაფერი უნდა განსაზღვროთ სანამ წახვალთ მოლაპარაკებაზე, იქიდან გამომდინარე რომ თუ არ იცით რაზე აფორმებთ კონტრაქტს უბრალოდ, ხო? აუცილებლად მეორე მხარე ისარგებლებს და მისთვის სასარგებლო კონტრაქტს გაგაფორმებინებთ. და დარჩებით წაგებულ მდგომარეობაში. აუცილებლად უნდა შეაფასო ოპონენტი, შეაგროვო სწორი ობიექტური ინფორმაცია ოპონენტზე და არა ჭორები. იმიტომ რომ განსაკუთრებით თბილისში, ხო, მე ხლა ამერიკაშიც მიმუშავია და ვიცი და იმიტომ ვამბობ. ძალიან ბევრს უყვარს საკუთარ კონკურენტზე, საკუთარ ოპონენტზე ჭორების და ხმების გავრცელება, ხო? შესაბამისად, თქვენ თუ დაეყრდნობით არასწორ ინფორმაციას, მიიღებთ არასწორ გადაწყვეტილებას და დამარცხდებით აუცილებლად. შესაბამისად, კომპანიები, რომლებიც ასე ვთქვათ, გადაუმოწმებელ ჭორის დონეზე ინფორმაციას ეყრდნობოდნენ, ბოლოს ყოველთვის რჩებოდნენ კონკურენციის გარეთ. აქედან გამომდინარე, შეაგროვეს სწორი და ობიექტური ინფორმაცია ოპონენტზე, მის მიერ შესრულებულ სამუშაოზე, საქმიანობაზე, ძლიერ და სუსტ მხარეებზე, მოთხოვნებზე. ანუ შენ ხო იცი შენ რა მიზანი გაქვს, როცა მიდიხარ მოლაპარაკებაზე? ასევე უნდა იცოდე საპირისპირო მხარეს რა მიზანი აქვს და რა მოთხოვნები აქვს. შეარჩიე მოლაპარაკების სტრატეგია და ტაქტიკა. ეს ნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, აუცილებლად უნდა მოусმინო, უნდა ისწავლო ოპონენტის მოსმენა, როგორც არ უნდა თანხმებოდე. შეიძლება მე არ ვეთანხმები ვიღაცას, მაგრამ უნდა გქონდეს მოსმენის კულტურა, ხო? დიალოგის კულტურა. ვისაც არ აქვს მოსმენის კულტურა, იმას არ აქვს negotiation, ანუ მოლაპარაკების უნარი და ვერასოდეს ვერ გააფორმებს მომგებიან კონტრაქტს. აქედან გამომდინარე, ყოველთვის მოусმინე ოპონენტს, გაითვალისწინე ის რისი გათვალისწინებაც შესაძლებელია, მაგრამ არ დასთმო ის მინიმუმი, რაც შენ ამ მოლაპარაკებიდან უნდა წამოიღო, ხო? და იმიტომ რომ არ აღმოჩნდე ძალიან წამგებია მდგომარეობაში. ამიტომ მოლაპარაკება, მოსმენა, კეთილგანწყობა აუცილებელია. მაგალითად, იაპონელები ყოველთვის, როდესაც აი დიდი კონტრაქტების გაფორმებაზე ზრუნავენ და მაგალითად დიდ კორპორაციებს შორის ხდება რაღაც ხანგრძლივი გრძელვადიანი თანამშრომლობაზე საუბარი, მოლაპარაკების დროს აუცილებლად იკრიბებიან მაგიდის გარშემო, სადაც სვავენ იაპონურ ჩაის, ერთმანეთს უცვლიან ძალიან ძვირფას და ლამაზი დიზაინით დამზადებულ სავიზიტო ბარათებს, და ეს სავიზიტო ბარათი არის შენი კომპანიის სახე და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ როგორც დასავლეთში, ასევე აღმოსავლეთში, როგორი სავიზიტო ბარათი აქვს ადამიანს. შემდეგ, ასე ვთქვათ, იწყებენ აბსოლუტურად არაფორმალური საუბარით, ხო, ბაფერინგ ქვია მაგას. ანუ იწყებენ, აი მაგალითად მოიკითხეს ვიღაცის ნაცნობი, აი საერთო ნაცნობი აღმოაჩნდათ, ილაპარაკეს მაგალითად სპორტზე, კულტურაზე, თეატრზე, სპექტაკლზე, რაღაცა და სადღაც, როდესღაც, როდესაც ის უკვე მოხდა განმუხტვა, დაახლოვება და რაღაცა საერთო პოზიციის შენარჩუნება, საქმეზე ლაპარაკს იწყებენ უკვე შემდეგ. და შესაბამისად ძალიან ხშირად ხდება ეგეთი კონტრაქტების გაფორმება არაფორმალურ გარემოში, მაგალითად ფეხბურთის მატჩზე, ჩოგბურთის ტურნირზე, მაგალითად ვიღაცის დაბადების დღეზე, რაღაც პიკნიკზე, ხო? ყოველთვის
არაფორმალურ გარემოში ადამიანი არის უფრო გახსნილი, უფრო გახსნილი მოლაპარაკებისთვის, უფრო ასე ვთქვათ, არაოფიციალური ისეთი, როგორც მაგალითად ოფისში, ხო? ოფისში მოლაპარაკება შეიძლება იყოს ძალიან ხისტი, ხო? იმიტომ რომ ოფისში ყოველას გამოყოფილი დრო გაქვს, აი მაგალითად 3-დან 5-მდე ხვდებით და 3-დან 5-მდე უნდა ყველაფერი, ყველა კონტრაქტის საკითხი გავიაროთ, ყველაფერი შევათანხმოთ. Да, თუ არ ჩავეტევით ამ დროში, всё, კონტრაქტი არ გაფორმდება. აქედან გამომდინარე, ეს მოლაპარაკების სტრატეგია, ტაქტიკა ძალიან ბევრი რაღაც ამერიკელებმაც ისწავლეს იაპონიისგან და შემდეგ გააფორმეს ძალიან მომგებიანი კონტრაქტები. უნდა შეაჯერო ფაქტები, გაანალიზო, ანალიზისთვის და ფიქრისთვის გინდა დრო, ამიტომ თუ მაგალითად დღეს ვერ შეძლე შეთანხმების მიღწევა, შენ თქვი რომ მოდი მომავალ კვირას შევხვდეთ, ან ერთ თვეში შევხვდეთ. ჯობია რომ ასე ვთქვათ, გადადო და მეტი ფიქრის დრო დაიტოვო შენთვისაც და ოპონენტისთვისაც, რომ მიხვიდეთ უფრო ორივე მხარისთვის მომგებიან შეთანხმებაზე და არა ისო აი სასწრაფოდ დღეს გავაფორმოთ კონტრაქტი და შემდეგ გამოდის რომ ორი რომელიღაც უკმაყოფილო რჩება, რომელიღაც არასრულებს თავის მოვალეობებს და არანაირი ეკონომიკური მოგება არ ხდება. შეაჯერე ფაქტები, გაანალიზე, შეაჯერე სასურველი ფასი, ყველასთვის მომგებიანი ღირებულება და ჰიგიენის ფაქტორები. რა არის ჰიგიენის ფაქტორები? როდის, სად და როდის უნდა, როგორ უნდა მოხდეს მოლაპარაკებები? მოლაპარაკებები შეიძლება მოხდეს ოფისში, შეიძლება მოხდეს რესტორანში, შეიძლება მოხდეს სპორტულ მოედანზე, შეიძლება მოხდეს რომელიღაც არაფორმალურ ღონისძიებაზე, ყველგან ნებისმიერ ადგილას, მაგრამ აუცილებლად უნდა შეარჩიო როდის, როგორ, სად და ასე ვთქვათ, დაიცვა შენი მიზანი და შე მინიმუმ ის წამოიღო ასე ვთქვათ ამ მოლაპარაკებებიდან, რაც შენი კომპანიისთვის იქნება მომგებიანი და არა ოპონენტისთვის და კონკურენტისთვის. რაც შეეხება საკონტრაქტო შეთანხმება, ის უნდა მოიცავდეს შემდეგ პირობებს: პროდუქტის ან მომსახურების აღწერას, კონტრაქტის ხანგრძლივობას, დაწყებისა და დასრულების დროს, მომსახურების ვადებს, ანაზღაურების პირობებს. ანაზღაურება შეიძლება მოხდეს მაგდი ანგარიშით, ასევე უნაღდო ანგარიშით, ასევე ეტაპობრივად. მაგალითად, როდესაც EBRD აფინანსებს ჩვენს პროექტებს, ანაზღაურება არის ყოველთვის უნაღდო და ყოველთვის, როდესაც დასრულდება სამუშაო და ფინალური რეპორტი, როცა ასე ვთქვათ, მივაწვდით კომპანიას, მაშინ ხდება მთელი პროექტის ღირებულების ანაზღაურება. ასე რომ აი ეს ანაზღაურების პირობები, ავანსი იქნება რაღაც ნაწილს დასაწყისში მოგცემენ და დანარჩენს მერე გადაგიხდიან, თუ ყოველთვიურად იქნება ანაზღაურება, ნაღდი ფულით თუ ნაღდო ფულით, ეს ყველაფერი უნდა იყოს გათვალისწინებული კონტრაქტში. და კონტრაქტის მოვალეობებისა და მომსახურების ლიმიტები, ხო? აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ის ინტერვალი, რაც ასე ვთქვათ, რასაც ითვალისწინებს ჩვენი მომსახურება. პატენტის პირობები, ინფორმაციის კონფიდენციალურობა. როგორც წესი, ალტერ ჯგუფის ყველა პროექტი არის ორიგინალური. ანუ ჩვენ არასდროს არ ვიმეორებთ ერთი და იგივე სტრატეგიას, ერთი და იგივე კვლევას, ერთი და იგივე ასე ვთქვათ, მიდგომებს. გააჩნია რომელი კომპანია გქირაობს და რომელი კომპანიას რა მოთხოვნები აქვს და რა პრობლემები აქვს. ინდივიდუალური მიდგომა გვაქვს და ამიტომ კონტრაქტში ყოველთვის მითითებულია, რომ ჩვენი ყველა პროექტის რეპორტი არის კონფიდენციალური, ხო? ჩვენ გვაქვს პატენტი, ჩვენ გვაქვს ჩვენი ბრენდი, სავაჭრო ნიშანი, ალტერ ჯგუფი, რომელსაც იცავს კანონი. ამიტომ თუ ვიღაცა კონკურენტი საკონსალტინგო ფირმა ადგება და გადააკოპირებს ჩვენს პროექტებს, ის იქნება კანონდარღვევი და აუცილებლად პასუხსაგებს მასეთ საქციელზე. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მაგალითად, როდესაც ჩვენ Coca-Cola-სთან ქონდა პროექტი, ჩვენი ფინალური რეპორტი შეინახება დღემდე Coca-Cola-ს სეიფში და ბატონი თემურ ჭყონია მაგალითად არ ასაჯაროებს იმას, ჩვენ რა რეკომენდაციები მივეცით და როგორი სტრუქტურა და სტრატეგია შეურჩიეთ Coca-Cola-ს, იმიტომ რომ ეს არის კონკრეტულად იმ პროექტის საკუთრება და ჩვენ ფულს გვიხდიან იმ რომ ეს არ იყოს ხელმისაწვდომი კონკურენტებისთვის და შეიძლება თვითონ კოკაკოლაში 5 ადამიანმა ტოპ მენეჯმენტმა იცოდეს ის თუ რაზე იყოს საუბარი ამა თუ იმ პროექტში. ამიტომ აუცილებლად კონფიდენციალურობა დაიცავით წინააღმდეგ შემთხვევაში. დღეს ძალიან იოლია კოპირება, ძალიან იოლია ყველანაირი სტრატეგიისა და იდეის
მოპარვა, აი პირდაპირ ვთქვათ, კანონდარღვევა და მოპარვა, იმიტომ რომ არ აქვს მნიშვნელობა შენ რაღაც მატერიალურ ნივთს მოიპარა, თუ მოიპარა ვიღაცის იდეას, ხო? იმ ადამიანმა იმ იდეისთვის ბიზნესში მთავარი არის იდეა. და იმ იდეისთვის უნდა მიიღოს ეკონომიკური სარგებელი და არა ის, რომ შენ მოიპარო და გააკეთო შემდეგ იგივე პროდუქცია, ხო? აგრეთვე დაზღვევა, დაგვიანების ჯარიმა და პროექტის შეჩერება. გარკვეული დარღვევები იწვევს პროექტის შეჩერებას და შეჩერების შემთხვევაში ყველა ხარჯს ანაზღაურებს ის კომპანია, რომლის გამოც მოხდა პროექტის შეჩერება, ხო? თუ მაგალითად ჩვენ შევთანხმდით თანამშრომლობაზე, დაზღვევა, ყველაფერი გაფორმებული გვაქვს და თქვენ არასრულებთ თქვენ მოვალეობებს, ხო, მაგალითად დაწყებულია პროექტი, მე დავიწყე მარკეტინგული კვლევა, ჩავატარე, დავარეგისტრირე დომენი, დაიწყეს ვებ დიზაინერებმა მაგალითად ვებსაიტზე მუშაობა და თქვენ მეუბნებით, რომ მე აღარ მაინტერესებს ეს პროექტი, მაშინ კი ბატონო, მაგრამ ყველა გაწეული ხარჯი აანაზღაურე, ხო? თუ მაგალითად პროექტის ღირებულება 4000 ევრო, შენ აანაზღაურე ეს 4000 ევრო, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენი კომპანიის, ასე ვთქვათ, ვინც არ ანაზღაურებს, ლიცენზია იქნება შეჩერებული. და დასკვნა. შესყიდვების პროცესის მიზანია კონტრაქტის პირობების შეთანხმება და პროდუქტის ან მომსახურების სწორი ღირებულების განსაზღვრა. ორივე მხარისთვის მომგებიანი კონტრაქტის გაფორმება, რაც კონტრაქტორის რისკის მიზნობრიობას განაპირობებს და ეკონომიკური თვალსაზრისით ყველასთვის მომგებიანია. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ ბიზნესი არის people dealing with people. ადამიანები ურთიერთობენ ადამიანებთან. ისინი აღწევენ შეთანხმებებს. ისინი აღწევენ ამ შეთანხმებებს ისეც, რომ ყველამ თავის მოვალეობა პირნათლად შეასრულოს და ყველას ჰქონდეს ეკონომიკური მოგება. სწორედ ამ პრინციპით ვითარდება ქვეყნები და სწორედ ამ პრინციპით იძირება ქვეყნები, სადაც არასრულებენ საკუთარ მოვალეობებს და ყოველთვის სხვაზე ხდება გადაბრალება და სხვაზე ხდება, ასე ვთქვათ, ხელების შეწმენდა, ხო? არ შეიძლება, როდესაც შენ იტყვი, რომ მე ჩემ მოვალეობას ვასრულებ, უნდა შეასრულო ნებისმიერ ფასად, ხო? სწორედ ამაზე დგას თანამედროვე მენეჯმენტი, რომ ყველა მიცის საკუთარი როლი, საკუთარი პოზიცია, საკუთარი მოვალეობა და ყველა ასრულებს თავის მოვალეობას. თუ გვინდა, რომ წინ წავიდეთ და უკეთეს სამყაროში და ქვეყანაში ვიცხოვროთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და თუ გაქვთ კითხვები აი ამ დასკვნით თავზე. გამარჯობა, მას სკოლაში ვიყავი და არ იყო გაკვეთილი. თქვენ მიმძანდებით? ლადო მას ქართივადე. ლადო, ჩვენ ახლა ვახორციელებთ აი ამ დღევანდელი ლექციის ჩანაწერს, ვიდეო ჩანაწერს და თქვენ შეგიძლიათ ეს ლექცია თავიდან ბოლომდე მოისმინოთ, იმიტომ რომ უკვე ახსენით მე-13 თავი და ყველაფერი მოისმინეთ ყურადღებით და თუ რამე კითხვები გექნებათ, მომწერეთ. მე თქვენი დრაფტი მივიღე და ლადო, მაგრამ შესწორებების ფუნქცია არ გაქვთ დაშვებული, ამიტომ შესწორებები მოგწერეთ როგორც ტექსტი. კარგით. მარიამ, ანი, თუ გაქვთ კითხვები მე-13 თავთან დაკავშირებით? არა, მაგრამ მოგეწონათ საინტერესოა ეს კონტრაქტების მენეჯმენტი, როგორ ფიქრობთ? იმას ძალიან საინტერესო არის და მრავალფეროვანია. ძალიან მართალი ხართ. და აი თქვენ მაგალითად, აი negotiation, რაც თქვით, აი ეს მოლაპარაკების უნარი, რამდენად მნიშვნელოვნად მიგაჩნიათ პროექტების მართვის დროს? მას ფიქრობ, რომ ერთ-ერთი მთავარია, იმიტომ რომ თუ მოლაპარაკება არ იქნება, შესაბამისად ბევრი რამე, ან ბევრ რამესაც ვერ გავაკეთებ და ვერ მივახცევ სასურველ მიზნებს. ვერნაირი პროექტი ვერ განხორციელდება, თუ არ გაფორმდა კონტრაქტი და თუ არ იქნება მოლაპარაკება. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ეს ვიდეო იქნება გამოქვეყნებული Teams-ში და ყველა ვიდეო, რომელიც ჩემ საიტზე დევს YouTube-ზე, მოისმინეთ, დალაიქეთ და თუ კითხვები გექნებათ, მომწერეთ. ბედნიერ აღდგომას გისურვებთ. მადლობა.
მას.